საქართველოს პრემიერ-მინისტრის მორეგიშე ხოდრა ბიზნესმენებთან სასტუმრო რედისონში გამართულ შეხვედრაში ბიზნეს სექტორის 100 მეტი ქართველი და უცხოელი წარმომადგენელი მონაწილეობდა. პრემიერმა ბიზნესმენებს სიტყვითაც მიმართა ირაკლი ღარიბაშვილის თქმით მთავრობა ყველაფერს აკეთებს რომ საქართველოში ერთხელ და სამუდამოდ შეექმნას აბსოლუტურად კონკურენტული და თავისუფალი გარემო. მისივე თქმით როგორც ქვეყნის მთავრობის მეთაური არავის მისცემს უფლებას რაიმე ფორმით მოახდინოს ბიზნესმენებს ზეწოლან ჩარევა მათ საქმიანობაში. Ჩვენი ტიპზე სისტემას, რომელიც იქნება გამართული და რომლის არსებულ შემთხვევაშიც ბიზნესი იქნება აბსოლუტურად დაცულად გარანტირებული. მინდა ასევე სიამაყე დავნიშნო, რომ საქართველოში საქართველოს ბიზნეს კეთების ძლევამდე რეიტინგში ისევ ლიდერის პოზიციაზეა. 180 ქართველთა შორის ჩვენ გავია მე-8 ადგილი. ეს კიდევ ჯადოსფეროს როლს საქართველოში არის ყველა პირობა შექმნილი, რომ ისაც რომ ბიზნესი აწარმოოს მეწარმემ, ბიზნესმენმა აბსოლუტურად თავისუფლ გარემოში. ასევე მსურს თქვენ საუბარი მოახლოებულ ასოცირების შეთანხმებაზე, რომელიც ჩვენ ჩვენთან მოაწერეს 27 ივნისს. ამ შეხვედრების ნაწილი არის, განუყოფელი ნაწილი არის ღრმა და პოლიტიკური თავისუფალი ვაჭრობის ასე ვთქვათ შეთანხმება, რომელიც ამოქმედება ხელმოწერისთანავე. ბოლო პერიოდში ძალიან ბევრი ახალი ინიციატივა გამოჩნდა მთავრობის მხრიდან, როგორც არის მაგალითად იგივე წარმოების გამითარებაზე, იგივე ინფრასტრუქტურის გამითარებაზე, საუბარი სახელმწიფოს მხრიდან მხარდაჭერა ფინანსებზე ხელმისაწვდომა იყოს უფრო უკეთესი ქვეყანაში ბიზნესისთვის. ეს ინიციატივები ძალიან საინტერესოა კერძო სექტორისთვის და ბუნებრივია იქნება კონკრეტული დიალოგი, როგორ ჩაერთოს აქტიურად ბიზნესი ამ პროექტების წარმატებული განხორციელების პროცესში, იმიტომ რომ ბუნებრივია მთავრობა დამოუკიდებლად ვერ განხორციელებს ამ პროექტებს, საჭიროა კომპანიები, კერძო სექტორი იყოს აქტიური. მნიშვნელოვანეს პროექტი იწება, ეს არის საწარმოო საქართველოში, იცით, ეს ინიციატივა პრემიერ-მინისტრის. საბანკო სექტორი მაქსიმალურად არის ჩართული, უკვე ხელშეკრულებაც მიღებული გვაქვს და ალბათ იქით აკვირას სამშაბათს ან ოთხშაბათს უკვე იქნება ხელის მოწერა საბანკო სექტორსა და ეკონომიკის სამინისტროს შორის.